ტურნირი შაშში საქართველოს მრავალგზის ჩემპიონის, საერთაშორისო კლასის დიდოსტატის თენგიზ ბარამიძის 80 წლის იუბილეს მიეძღვნა. Მასში 8 მონაწილე ჩაერთო. ტურნირი საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. იგი ქალაქის სპორტის სამსახურისა და ჭადრაკისა და შაშის სკოლის ორგანიზებით მოეწყო. შეჯიბრი საინტერესოდ წარიმართა. Ყველამ ერთხმაც გამოუცხადეს იმის სურვილი, რომ ტურნირი ტრადიციული გახდეს, ყოველწლიური. Ქონდეს ჩვენს სპორტსმენებს იმის საშუალება, რომ შეიკრიბონ, ითამაშონ და ეს სპორტის სახე აუცილებლად უნდა განვითარდეს. ეს არის ინტელექტუალური სპორტის სახე და ბავშვების აღზრდაში მას ძალიან განსაკუთრებული როლი თამაში შეუძლია, ისევე როგორც ჭადრაკს. Шашиц ძალიან ადვითარებს ბავშვის გონებას. მონაწილეების დაჯილდოების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში შედგა. პირველ ადგილზე დავით შავგულიძე გავიდა, მეორე ადგილი ალიკა გუბელაძემ დაიკავა, ხოლო მესამე საპრიზო ადგილს თამაზ ნაჭყებია დასჯერდა. ორგანიზატორების გადაწყვეტილებით ნომინაციაში საუკეთესო პარტია პრიზი ნუგზერ პატარაიას ერგო. ასევე პრიზი მიიღო დავით შავგულიძემ ლამაზი კომბინაციისათვის. ორგანიზატორებისგან მათ დიპლომები და თასები გადაეცათ. დაჯილდოების ცერემონიალს მწერალი ლაშა გვასალიაც ესწრებოდა. ეს იყო ჩვენი თანამებრძოლი ეროვნული მოძრაობიდან მეგობარი და მთავარი ის არის, რომ დღეს მოხდათ ძალიან დიდი საქმე. დღეს ეთე მე აქ ხედავ ადრე დაპირისპირებულ ადამიანებს და სხვადასხვა ეროვნული თანხმობისკენ და ასე ვთქვა ბჭყალებში ფოთური თანხმობისკენ ერთი ნაბიჯის გადაედგა. ეს სუნათ მათ ეს უნდა აკეთა, ერთად შეგრიბა ეს ხალხი, ისევ შეარიგა ეს ადამიანები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს უფრო სხვა ფართო მასშტაბებს მიიღებს. თენგიზ ბარამიძე საქართველოს ჩემპიონი შაშში 1954 წელს გახდა, როდესაც ის სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი იყო. შემდეგ მან ეს წარმატება შენაცვლებით საერთაშორისო შაშში კიდევ 25-ჯერ გაიმეორა. 1990 წლის ოქტომბერში იგი საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პირველი მოწვევის დეპუტატად და ამავე პერიოდში ფოთის პრეფექტად დაინიშნა. სიცოცხლის ბოლომდე იგი ფოთის ნომერ 1 პოლიკლინიკაში თერაპიული კაბინეტის ექიმად მუშაობდა. თეზო ბარამიძე ჩემი მეგობარი იყო, თანაც მეზობელი. განსხვავება არის ერთი წელი ჩვენ შორის. თითქმის ერთად ვიზრდებოდით. ერთ-ერთი უპატიოსნისი ადამიანი თუ ჩვენ მეგობრებს ვიყავდა, ეს იყო თეზო ბარამიძე. როგორც ექიმი საუკეთესო და როგორც სპორტსმენის საუკეთესო. ახლა მე გუშინ ავნიშნე, საბჭოთა კავშირის ჩემპიონი იყო, მაშინ მიწერებით იყო თამაში შაშში. მიწერებით, წერილებით არ იყო ტელეფონები და გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი მიწერებს შორის. პირველი ქართველი საერთაშორისო დიდოსტატია. მიზანი ამ შეჯიბრის არის აღორძინდეს შაში. დაკარგული სპორტია, დავიწყებული ეს სპორტის სახე და უნდა აღვაღორძინო ჩვენ ეს. და მისათვინ იყო ეს ტურნირი და მისათვინაც მოვიწვიეთ ეს ხალხი. თენგიზ ბარამიძის ხსოვნისადმი მიძღვნილ ტურნირს მისი ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ.